როგორც გითხარით, რადიკალებმა ქაოსი ვერ შექმნეს, გეგმა ვერ დაწერეს და თქვეს, რომ გეგმა თავად არიან. Მას შემდეგ დადიან ასე ქუჩა-ქუჩა, აღმა-დაღმა და ცდილობენ პროტესტის იმიტაცია მოაწყონ. Პროტესტი ნამდვილად გაჩნდა ოღონდ მათ რიგებში და არა სადმე სხვაგან. უგეგმო ტოპ-ტვინების გადაადგილების მარშრუტზე მოგიყვება თანუკი გუმბერიძე. Რა არის ოპოზიციის გეგმა? გეგმა ვარ ჩვენ. აქ ჩავარ ჯერ, მოგვიანებით მოგასწრეთ რას ვაკეთებთ დღეს და რას გავაკეთებთ ხვალ. მალინდოს ვიტყვით დღეს, ზეგ რას ვაპირებთ ვიტყვით ხვალ. გეგმა ვარ მე და თქვენ. ხვალინდელი არის ის, რაც იქნება ხვალინდელი. იმის შემდეგი, იმის შემდეგი, იმის შემდეგი ხო? და ახლა ხი და სამედი ვარ. ვერ გეტყვით. ყოველ დღე იქნება მსვლელობები. ეს იქნება აღმავალი ხაზი. ეს იქნება აი ესეთი პიკებით მოძრაობა, პიკებით მოძრაობა, რომელიც ყოველ ეტაპზე გადავა ახალ დონეზე. კი არ უნდა მხოლოდ საპროტესტოდ გადავადგინეთ, ამიტომ საპროტესტოდ უნდა დავდგეთ. და დანარჩენი მე. ასე თავად იქცნენ თავარ მტკიცებულებად, რომ გამოგონილ რეალობაში სამოქმედო გეგმა ვერაფრით მოიფიქრეს. არჩევნებში დამარცხებული და გამოუვალ მდგომარეობაში მყოფი რადიკალთა კოლექტიური ერთობა ახლა აგონიაშია და გამოსავალს ქუჩა-ქუჩა სიარულში ეძებს. უკან დახევა შეუძლებელია. მე ამას გძნობ თბილისის ქუჩებში. ამით ცდილობენ გადაფარონ საკუთარი უუნარობის შედეგი. ხალხის დამსახურებული უნდობლობა და აქციების მობილიზებას ისევ ახქმებით ცდილობენ, მაგრამ თავადაც კარგად იციან, რომ პროტესტის ყველაზე ზუსტი საზომი ხალხია და როცა საკუთარ ტყუილებში თავადაც ვერ გაერკვნენ, მხარდამჭერებიც დაკარგეს და ახლა იხვეწებიან. სახლში ძდომა არ არის გამოსავალი, გამოვიდეთ. ყველას ხო, გამოდით, გამოდით, გამოდით. გამოდი, სახლიდან ყურება არავის არაფერს სიკეთეს არ მოუტანს და Facebook-ზე კომენტარების წერა. მათ გამოჩვლის აბსოლუტური უმრავლესობა მიხვდა, რომ ახმებით არ ხდება პოლიტიკა. და ახმების პოლიტიკა რეალურად არ მუშაობს. მუშაობს ყველა პრაგმატული და რეალური პოლიტიკა. არის სრულიად განულებულება. არანაირი გზა არ იქნება, არანაირი გეგმა არ იქნება, არ იქნება კი არა, ვერ იქნება, უბრალოდ ვერ იქნება, იმიტომ რომ მათი კამპანია და მათი მოღვაწეობა იყო აღებული მხოლოდ და მხოლოდ სიცრუეზე. მხოლოდ და მხოლოდ სიცრუეზე, მხოლოდ და მხოლოდ დესტაბილიზაციაზე. ხვეწნა მოდერის მიუხედავად ხალხი ქუჩაში ვერ გახყავთ. ამიტომ იმდენად სასოწარკვეთილები არიან, გაბრაზებული ტონით ეტყობათ და სამოქმედო გეგმას იმედ გაცრუებულ მხარდამჭერებს აქეთს თხოვენ. გეგმის გარეშე ყოფნას საბოლოოდ ადასტურებენ და თავს ამ ფორმით იმართლებენ. თუ რამე ნიჭიერი რამე მოგივიდა თვითონ თავში, გარდა იმისა, რომ ესე ვთქვათ, ვიმღაცა ლანძღოთ, მოგვაწოდეთ. მერწმუნეთ, გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვნად გათვლილი როდის რანაბიჯი უნდა გადაიდგას. გაწერილი გეგმა კონდეს. ამას თუ ვინმე იტყვის თქვენს ეთერში, სკამი გამოაცხადეთ და გადმოგდეთ იმიტომ რომ ზიტყვილება. თავადვე აღიარებენ, რომ ხალხს ვეღარ კრებენ. შიგადაშიგ გამართულ მცირე რიცხოვან აქციაზე კი ხანდახან ომახიანადაც ნათქვამი სიმართლე წამოსწდებათ. პატარა თოვლის გუნდა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომელიც აიხა ჩვენი სახით არის, მაგრამ მტკიცე, მაგრამ მკრივი, ზვავად უნდა გადავაქციოთ ხალხს. პროტესტი შეიძლება ვიარო რუსთავაზე, ვიარო ქუჩაში, ვიარო სხვადასხვა მოედანზე. ეს ის იშვიათი აქცია, სადაც მოქალაქეებს რამდენიმე დღიანი ლოდინის შემდეგ გრანდიოზული გეგმა უნდა მოესმინათ. თუმცა მხოლოდ ის უთხრეს, რომ გეგმა თავად იყვნენ. ტრიბუნა კი აქაც უნიჭოდ გამოიყენეს. საქართველოს გაუმარჯოს! მერე კი ისევ აბსურდულ გზავნილებს დაუბრუნდნენ. ქარიშხლოვანი იქნება ჩვენი რეაქცია. რა იქნება შემდეგი ნაბიჯები? ამის შესახებ აუცილებლად მოგახსენებ დღეს. ზურგში დანა ჩაგვარტყეს, სულში ხელი ჩაგვიყვეს და ყველაზე მთავარი ამოგვაცალეს ჩვენი ხმა. გეგმა არის გამარჯვების დაბრუნება. ნელ-ნელა გაცნობთ მიზნებს. ბევრი არანაირი მრავალნაირი გეგმა არ არსებობს. ქვეყნის გარეთ ჩვენი მეგობრებმა დაგვეხმარონ მაგაში. სახე უნდა ეხეს ყველას. ჩვენი მთავარი სლოგანია: ვითხოვთ ახალ არჩევნებს. თქვათ ერთად: ვითხოვთ ახალ არჩევნებს. დაინახეს, რომ ძლივს შემოკრებილი ხალხიც აღარ უსმენს, ამიტომ ყურადღების მიქცევა ამ ფორმით სცადეს. აქციის მოდერატორმა, რომელიც გეგმას უშედეგო დაანონსებდა, ხალხს ეს გამოგონილი ამბავი ამცნო. გაზი გამოუშვა, ვიღაცამ აი აქ ზემოთ გაზის ტუნია საშინელი, ხუთი გაზი.
და როცა ესეც სიცრუე აღმოჩნდა, ალეკო ელისაშვილმა თავს უფლება მისცა ასეთი დეზინფორმაცია გაევრცელებინა. რუსეთი გაიჭედა უკრაინაში. ცოცხალი ძალა აღარ ყავთ. ქართული პოლიცია უნდა რომ წაასხას უკრაინაში უკრაინელების საომრად და ქართული ჯარი. თქვენ პოლიციელებო, აი ამისთვის შირდებით სინამდვილეში, იფიქრეთ თქვენ ამაზე. ამას რეალობას მოწყვეტილი ის ოპოზიცია ამბობს, რომელიც უკრაინაში ომის დაწყების პირველივე კვირებიდან მთავრობას ომში მოხალისეთა გადაყვანას თხოვდა, ანუ სახელმწიფოს ომში ჩართვისკენ პირდაპირ მოუწოდებდა. ელისაშვილმა ხალხს ესე შეახსენა. აბა სცენაზე დაგვაკვირდით, ყველას თვეობით დაჟინებით ხავს ნალანძღი ერთმანეთს მიცავდებართ პოლიტიკოსები. ხო? სწორედ ოპოზიციაში არსებული უთანხმოების გამო აქციაზე არსად ჩანდა არც ნიკა გვარამია და არც მისი შეგროვებული კარვები, მაგრამ კოალიციიდან მეორე ნიკამ ხალხს ისევ არადამაჯერებლად უთხრა. მიდის შელობა, მოისმინე მე არაერთხელ შევა ვინმე თუ არ შევა, როგორ სად უნდა შევიდეს, ვინ უნდა შევიდეს. ეს არის საქართველოს პარლამენტი, თქვენ ხართ საქართველოს დეპუტატები. როგორ და კარგად ნაცნობი სცენარით, რომელიც 2020 წელს საზოგადოებამ უკვე ნახა. სიტყვის გამტეხი ოპოზიცია, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში ერთმანეთის მიყოლნებით შევიდა. მაგრამ ვიდრე ამჯერად საბოლოო გადაწყვეტინებამდე მივლენ, რევოლუციისკენ მიმავალ ყველა გზას ცდიან. გელითხოვ სპორტის სასახლესთან. რომ მოხვალთ იქ იგაიგე. რატო სპორტის სასახლესთან? ხალხმა ნამდვილად ვერ გაიგო, რატომ სპორტის სასახლესთან, რადგან აქაც ვერ ჩამოყალიბდნენ დილით გეგმა შეცვანეს. პროტესტი სააპელაციო სასამართლოსთან გადაიტანეს, მაგრამ გეგმა იქაც ვერ თქვეს და კიდევ უფრო ნაკლები ხალხი შემოიკრიბეს. ახალგაზრდები არიან აქ, ვისაც სურვილი აქვს გამოსვლის და მომწადით და შეგიძლიათ ყველამ ისაუბროთ. სად არიან ახალგაზრდები, კაცო? პროვოკაციებით ცადეს, იხმაურეს თითქოს სააპელაციო სასამართლოში მიმდინარე პროცესზე არ უშობდნენ, როცა სამართალდამცველები ნებას რთავდნენ, მაგრამ თავად არ შედიოდნენ. შედი თინა, შედი. შემოგძანდნენ ეს ადამიანები, წინ ამდენი. სპორტის სასახლესთან კი დაბნეულ მხარდაჭერთა ნაწილი მივიდა და ოპოზიციონერ ლიდერებს ამაოდ ეძებდა. თავად კომიკურ მდგომარეობაში მყოფმა რადიკალებმა ხალხის გაოგნება ნამდვილად შეძლეს. გამოსავალი ვიპოვეთ და ეს გამოსავალი არის ხალხი, ხალხის პროტესტი და ხალხის ძალა. ეხაც ხალხი წყარო თავარი წყარო პატრიკის გარშე საქართველოს დავდგეთ ის სადაც არ დგარვართ ერთ დროს ერთ დღეს. სეირნობის პერიოდში არც ხალხზე მაღლა მდგომი ოპოზიციონერი პრეზიდენტის მონახულება ავიწყდებათ, არც ელჩებთან კარდაკარ სიარული და ანგარიშის ჩაბარება. ბერლინის კედლის დაცემის 35 წლის თავზე გერმანიის საელჩოს მიერ გამოქვეყნებული პოსტიც კი, რომელიც მშვიდობიანი რევოლუციის შესაძლებლობით იწყება, ოპოზიციონერებმა ქართულ რეალობასთან პარალელად მიიჩნიეს და ერთხმა დაიტაცეს. მანამდე კი ევროკავშირის ელჩს ისიც კი სთხოვეს, ჩვენ ვერაფერს შრობით და დამატებით კომისია ჩამოგვიყვანოთო. მოკლედ, ბევრი არის თუ ცოტა იარეს, მომხრეები ნამდვილად დაღალეს. ერთი კვირა არის თბილისის, შემდეგ ისევ კვირის ბოლოს პიკური აქცია და შემდეგი სპირალი არის უკვე თბილისი პლუს კიდე ერთი ქალაქი. ერთკვირიანი უგზო უკოციარული საზოგადოებისთვის კიდევ უფრო დასაცინი ხდება. სოციალურ სივრცეში მოქალაქეები სულ უფრო მეტ ვიდეოს არცელებენ, როგორ გამოიყურება ოპოზიცია მხარდამჭერებთან ერთად. მაგალითად, გუშინ, როცა ორი სხვადასხვა ლოკაციიდან მსვლელობა გამართეს და ისევ უმიზნოდ იარეს, სადაც ნიკა გვარამიაც გამოჩნდა, თუმცა ისევ კარვების გარეშე და ოპოზიციის მთავარი სურვილი წამოსცდა. მიიქნებით ბიჭინა ივანიშვილის მსახურები, ჩვენი მსახურები უნდა იყოთ. აქაც უიმედობა ეტყობათ, რადგან იციან, რომ ხალხმა არჩევანი იდგეს ქვეყნის მშვიდობიანი განვითარების მხარეს უკვე გააკეთა. უარი უთხრა ქაოს და არეულობის შემოქმედებს, ომის მოსურნეებს, რომლებსაც აღარც საკუთარი ამომრჩეველი უსმეს და გარე დირექტივების მოლოდინში სულ უფრო უიმედო მდგომარეობაში რჩება.